მზი ვარ და გესაუბრები, გარეთ ძლიერი ქარია. მართას და მარიამს შორის მე მინდა ვიყო მარიამ. ლაზარეს უფლის მეგობრის დანი წმინდანნი არიან. მართას და მარიამს შორის მე მინდა ვიყო მარიამ. ზრუნვას და შფოთვას გავშორდე, შენს წმინდა სიტყვებს ვუსმენდე, შენით აღვივსო, გავცოცხლდე და შენს მშვენებას ვუმზერდე. კარგია შენ დამსახური, კეთილი ფრიად ძალიან. ბა ასე ამხანაგური, მე მინდა ვიყო მარიამ. ვიჯდე შენს ფერხთით გისმენდე, საამო, საოცარია. მართას საზრუნავს ვიჩენდე და შენთვის ვიყო მარიამ. დანი, ლაზარეს წმინდანნი, შენი სიცოცხლით არიან. მართას და მარიამს შორის მე მინდა ვიყო მარიამ. რადგან სიტყვანი წმინდანნი, მაცხოვნებელნი არიან. მართას და მარიამს შორის მე მინდა ვიყო მარიამ.